Rabatis Cichastumis Guardi Dava de Bulisakartos, Premier Ministry, Michel Sakashuma, Manu Merabishula, Halcihasan, Nimartebashiram de Jerme Arsena, Tumsa President Saukunabis Manzil, the Cichakalaki Smartoli, Arts Achal Cichelebidar, Jacalebiar Garsenebia, Romelisaukundan Trebarabatis, Historia de Rodidonezo de Masrabatis Ciche. Amis Dirita Initiatorialis, Sakartos Premier Ministry, Ivan Merabishu, Rome Daiba, Amtsichis Guardi. Rabatis ციხეში არა, თუმცა 1968 წლის გაზაფხულზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი აქ სოფელ უდეში დაიბადა. Მოდი შევიგებოთ რა ერთ ყველაში ყოთა საქართველოს მემერების დაბუკოთ დომერებს. ეხლა ნუ მაგინებს. Rabatis ციხის იმავე ახალციხის ისტორია, რომელიც რეაბილიტაციის შემდეგ პრეზიდენტმა საზეიმოდ გახსნა, მე-9 საუკუნიდან იწყება და ადრეულ წყაროებში ლომისად მოიხსენიება. Რუსთავ მაღწერა ეს ციხე, ალბათ. Bachcha unache uturpesi, qovlisave salkhinosa, prinvaltegan khmaismo da uaresi sirinosa, ravlat iqves sarajebi, vardis qlis abanosa, qarsaze da moqparvida, pardagebi oksinosa. Მიუხედავად იმისა, რომ რუსთაველის აფორიზმებში პრეზიდენტმა ახალციხე ამოიცნო, ისტორიულ წყაროებში ამ ადგილის შესახებ მაინც განსხვავებული ფაქტებია მოყვანილი. Ასეთი რამე იქ არ ყოფილა. Ეს თვითონ ჯაყელების სასახლე, რომელიც იქ იყო, ორსართულიანი ხის ნაგებობა იყო. მე-13 მე-14 საუკუნეებიდან ქალაქის სამცხის მთავარი რეზიდენცია ხდება. ოსმალეთის შემოსევის შემდეგ კი ახალციხის ფაშად გამაჰმადიანებული ათაბაგები ჯაყელები ინიშნებიან. სახელწოდება რაბათიც სწორედ ამ პერიოდიდან ჩნდება. Manu Merabishvili წინაპრების მფლობელობაში არ იყო. Ეს ხო გეუბნებით იყო რათა თორელ ახალციხელების მფლობელობაში, მერე იყო მე-13-ის ბოლოდან მე-14-ის ჯაყელების მფლობელობაში. Rabatis ციხის სარეკონსტრუქციო სამუშაოები გასული წლის მაისში დაიწყო. Ახალციხის მუნიციპალიტეტის პროექტის ფარგლებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან 19 მილიონ ლარზე მეტი გადაერიცხა.